მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე პერენჩხილაძესთან ერთად. Ახალი მინისტრების ვინაობა უკვე ცნობილია, ახლა მათ პარლამენტში ელოდებიან. ვანო მერაბეშვილი დღეს დეპუტატების შეკითხვებს როგორც საკომიტეტო სხდომაზე, ასევე ფრაქციების ფორმატში უპასუხებს. პარლამენტში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ნოდარ, მოვიდა თუ არა ვანო მერაბეშვილი საკანონმდებლო ორგანოში? დიახ, თორნიკე, ვანო მერაბეშვილი უკვე მოვიდა კომიტეტის სხდომაზე და შეიძლება ითქვას, რომ კომიტეტის სხდომა უკვე დასრულდა კიდეც, რამდენიმე წუთის უკვე მოკლე ხნით გაგრძელდა სამი გაერთიანებული კომიტეტის სხდომა და ვანო მერაბეშვილმა მოკლედ ისაუბრა თავისი სამოქმედო პროგრამის ძირითად პრიორიტეტებზე, თუმცა ძირითადი ყურადღება მაინც მინისტრმა გაამახვილა, ასე ვთქვათ, მის გავლილ და ჩატარებულ სამუშაოსთან დაკავშირებით. დღეს ვანო მერაბეშვილმა არც კომიტეტის დარბაზში შესვლამდე და არც კომიტეტის დარბაზიდან გამოსვლის შემდეგ ჟურნალისტების შეკითხვებს არ უპასუხა. როცა გამოვდიოდი და როცა კამერები ასე ვთქვათ აღარ იყვნენ იქ, ერთ-ერთმა ოჯახის უფროსმა წევრმა მადლობა გადამიხადა, იმიტომ რომ ადრე თურმე ამ სახლის წინ იყო ასე ვთქვათ უბანი, სადაც ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები ასე ვთქვათ იქცეოდნენ ცუდად, იყო ხმაური და აწუხებდნენ პატიოსან მოქალაქეს. მადლობა გადამიხადა ასე ვთქვათ იმისათვის, რომ ეს ბუდე კაჩაღობის, ბანდიტიზმის და უიმედობის იყო მოსწრებული და მე ვამაყობ, რომ ჩვენ შევძელით წლების განმავლობაში საქართველოში დაგვემკვიდრებინა ახალი წესები ქუჩაში, დაგვემკვიდრებინა წესები, რომ ქუჩა აღარ არის ძველი ბიჭების, ხულიგნების და ნარკომანების და ქუჩა გახდა ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანების. ჩვენი მთავარი ამოცანაა თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა ოჯახმა და საქართველოში ყველამ იგრძნოს ის სარგებელი, რაც მოაქვს ქვეყნის განვითარებას. და ჩვენ ამას მივახცევთ იმით, რომ შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები, დასაქმდნენ ადამიანები. ნახეთ, ასევე ძალიან ბევრ ოჯახში ვნახეთ პრობლემა, რომელიც ძირითადად უკავშირდება ჯანდაცვის ხელმისაწვდომობას და სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ამ ქვეყანაში ყველა ადამიანი უნდა იყოს დაზღვეული. ჩვენ მთავარი ამოცანა ასევე არის დავეხმაროთ სოფელს, რადგან ძლიერ ქართულ სოფელზე დგას ამ ქვეყნის ძლიერი მომავალი და ბუნებრივია პროგრამა, რომელიც წარმოადგენთ, ის განხორციელდება აუცილებლად. ჩვენ გვაქვს აღებული პასუხისგებლობა ქართველი ხალხის წინაშე და ნებისმიერი პროგრამა, რომელიც ინიციატივითაც გამოდის საქართველოს მთავრობა და რომელსაც განახორციელებს ეს მთავრობა მომდევნო 4 წლის განმავლობაში, აბსოლუტურად განსაზღვრულია პროგრამის ყველა დეტალი და მე მინდა უთხრა თითოეულ ადამიანს, რომ ისინი თავის თავზე იგრძნობენ იმ სარგებელს, რაც მოაქვს ქვეყნის განვითარებას. ვანო მერაბეშვილთან ერთად დღეს ერთადერთი უკვე ცნობილი და ძველი მინისტრი, ვინც იმყოფებოდა, ეს იყო ზურაბ ჭიაბერაშვილი. დანარჩენი 4 კი უკვე ახალი მინისტრები იყვნენ. დღეს არ ყოფილა მერაბეშვილთან ერთად სამი გაერთიანებული კომიტეტის სხდომაზე თავად ძალოვანი სტრუქტურის ახალი მინისტრები. რაც შეეხება დღესვე დეპუტატებმა შეფასებები გააკეთეს, უმრავლესობა ფიქრობს, რომ იმ გამოწვევებიდან გამომდინარე, რომელიც ახლა საქართველოს უდგას როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე სხვა ეკონომიკური პრობლემებს, სწორედ ერთადერთი, ვინც თავს გაართვეს, ეს არის ვანო მერაბეშვილი. ოპოზიცია კი ამ ასე ვთქვათ მოსაზრებას ეჭვის თვალით უყურებს და როგორც ისინი აცხადებენ, შესაძლებელთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. ჩვენ ქვეყანა დგას საკმაოდ სერიოზული გამოწვევების წინაშე უსაფრთხოების თვალსაზრისით. თქვენ ყველამ კარგად იცით, რომ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ გვაქვს არჩევნები, რუსეთი ამზადებს ჩრდილოეთ კავკასიაში ფართომასშტაბიან სტრატეგიულ სამხედრო წვრთნებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ახალი გუნდი სწორედ იმ ნიშნით არის დაკომპლექტებული, რომ ამ გამოწვევებს გაუწიოს სერიოზული წინააღმდეგობა. ერთადერთი პოზიტივი, რაც მე დავინახე, ეს არის სუბელიანის გადაყენება და წასვლა. ეს არის ადამიანი, რომელსაც ორჯერ ჩვენ დავაყენეთ უნდობლობა, მაშინ ჩვენ არ დაგვიჯერეს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩვენ ყოფილვართ მართლები. ამ წუთებში კი უკვე პირველი ფრაქცია, რომელიც ვანო მერაბეშვილს კითხვებს დაუსვამს, ეს იქნება ქრისტიან-დემოკრატები და ამ წუთებში უკვე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი წავიდა ქრისტიან-დემოკრატების ფრაქციასთან შესახვედრად. შემდეგ კი უკვე მოგვიანებით სხვა ფრაქციებსაც ექნებათ ვანო მერაბეშვილთან შეხვედრის შესაძლებლობა და უკვე დღის ბოლოს კი შემაჯამებელი ბიუროს სხდომა გამართება. ხვალდილი და კი უკვე სესიის ფორმატში უკრიან კანონმდებლები და განიხილავენ როგორც მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას, ასევე მთავრობის სამოქმედო პროგრამასაც, რომელიც უკვე პარლამენტში სულია და რომლის ძირითადი და მთავარი პრიორიტეტებია ჯანდაცვა, ასევე დასაქმება და ასევე სოფლის მეურნეობა. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. შინაგან საქმე და სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსმა დავით ახალაიამ თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება დაწერა. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს შინაგან საქმე და სამინისტრო აღწერს. როგორც განცხადებაში აღნიშნული, დათა ახალაიას გადადგომა ბაჩუ ახალაიას შინაგან საქმე და მინისტრად წარდგენას უკავშირდება.
თავრობის ახალ შემადგენლობას არა საპარლამენტო ოპოზიცია და ექსპერტები ეხმაურებიან. ისინი ძირითად აქცენტს ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე დანიშვნაზე აკეთებენ. როგორც პოლიტიკოსები და ექსპერტები აცხადებენ, საკადრო ცვლილებები მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. თამთა სანიკიძე ესაუბრა მათ და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამთა, კონკრეტულად რას აცხადებენ პოლიტიკოსები და ექსპერტები? განახლებული მთავრობის შემადგენლობა რეალურად ვერაფერს ვერ ცვლის. აი ასეთი არის მინისტრების ახალ კანდიდატურებთან დაკავშირებით ქართული ოცნების შეფასება. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის აზრით, ახლა ხელისუფლება ცდილობს საერთაშორისო თანამეგობრობას დაანახოს, რომ ის საკუთარ გუნდში რადიკალურ ცვლილებების განხორციელების პროცესშია. თუმცა ეს არის მორიგი სამთავრობო კაროსელი, რომელიც არის მოჩვენებითი და ფასადური. ახალ მემარჯვენეებს კი გატარებული საკადრო ცვლილებები და შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე უკვე ექს თავდაცვის ministris წარდგენა იმის ეჭვს უჩენს, რომ რეალურად ხელისუფლება არ აპირებს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. თუმცა აქვე მანანა ნაჭყებია დადებითად აფასებს იმ ფაქტს, რომ დიმიტრი შაშკინი აღარ იქნება განათლების მინისტრი, რადგან მისი აზრით შაშკინის ხელმძღვანელობის პირობებში განათლების სამინისტროში პოლიციური სისტემა იყო დანერგილი. რაც შეეხება ლეიბორისტულ პარტიას, შალონ ნათელაშვილის გუნდი აი ამ საკადრო ცვლილებების შემდეგ ხელისუფლებაში და ზოგადად ქვეყანაში პოლიციური რეჟიმის გაძლიერებაზე საუბრობს. ეს არის აბსოლუტურად მოჩვენებითი და ფასადური. არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად ხელისუფლება არ შეიცვლება. არ აქვს მნიშვნელობა, რომელი მინისტრი რომელ თანამდებობაზე იქნება. ამით კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, როდესაც ნომერი პირველი პოლიციელი ხდება ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ეს ქვეყანა ნამდვილად უკვე ასრულებს იმ პროცესს, რასაც ქვია ავტორიტარიზმის შექმნა ქვეყანაში, ავტორიტარული მართველობის და რეჟიმის დაკანონება კიდევ ერთხელ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აქ არის ძალოვანი სტრუქტურების გააქტიურების მცდელობა და ის ხაზი, რომლის დეკლარირებაც მოახდინა ხელისუფლება. მომავალი არჩევნები იქნება ძალოვანი სტრუქტურების ქვეშ ჩატარებული არჩევნები. მონიტორინგი დაწყებულია მედია საშუალებებში, რაც ერთმნიშვნელოვნად ძალიან დადებითი მოვლენაა, რომ შესაძლოა ხელისუფლებამ ბოლომდე ვერ შეძლოს თავისი ჩანაფიქრის განხორციელება. აქ ძალიან დიდი როლი ენიჭება თვითონ პოლიტიკურ პარტიებს, საზოგადოებას, არასამთავრობო სექტორს და მე ვფიქრობ, რომ მისაღწევია ერთობლივად რო საქართველოში ჩატარდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. რეალურად ამ გადაადგილებებით, ახლა შაშკინი და იმაში იქნება ციხეს უყარაულებს, სკოლას უყარაულებს თუ ჯარს უყარაულებს, ამიტომ მაინც არაფერი არ იცვლება, ის არის, ასე ვთქვათ, შემსრულებლები იმ დავალებებისა, რომელიც მოდის მისი პატრონების მხრიდან, მოდის ოკეანის გაღმით. ბაჩო ახალაია, ეს აბსოლუტურად იგივეა, ეს არის ტერორი ადამიანებზე და ეს არის საზოგადოების არჩევანი, მათ უნდათ ტერორში ცხოვრება თუ უნდათ თავისუფალ საქართველოში ცხოვრება. მინისტრობის ახალ კანდიდატებთან დაკავშირებით, როდესაც პოლიტოლოგები ამ კანდიდატურებს აფასებენ, ისინი განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებენ ბაჩო ახალაიას ფიგურაზე და ამბობენ, რომ პრინციპში ეს გადაწყვეტილება არ ყოფილა მათთვის მოულოდნელი. ისინი აცხადებენ, რომ არჩევნების წინ რეალურად პრეზიდენტი ცდილობს ძალოვან სტრუქტურებში სანდო პირები დანიშნოს. რაც შეეხება უშუალო დიმიტრი შაშკინის ფაქტორს, კითხვაზე რამდენად მოსალოდნელი იყო განათლების მინისტრის გადაყვანა თავდაცვის მინისტრის პოსტზე, ექსპერტები აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილებით დიმიტრი შაშკინი ჩამოაცილეს განათლების უწყებას, რადგან ის იყო არაპოპულარული განათლების მინისტრი და მისი ხელმძღვანელობის პირობებში განათლების სამინისტროს მიმართ არაერთი კრიტიკული აზრი არსებობდა. სადაც პოლიციას მოელის ახალი მინისტრის პირობებში, ეს უკვე მათი პრობლემაა. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს იქნება ისევ ისეთი მონოლითური გუნდი, როგორც მერაბიშვილის პირობებში. ერთი ფაქტია, რომ ახალაიას არავინ დაჭირდება შუამავლად სააკაშვილთან საურთიერთოდ. როგორც ჩანს, ნდობის ხარისხი ახალაიას მიმართ ისეთია, რომ უშვებს ისეთ სისტემებში, სადაც მას უნდა, რომ ეს სისტემა გახადოს უფრო მეტად დაქვემდებარებული სწორედ მისთვის, მის ვერტიკალზე დალაგებული იყოს სისტემა. როგორც ჩანს, მერაბიშვილის პირობებში სისტემა მერაბიშვილს ექვემდებარებოდა და არა პრეზიდენტს მაინდამაინც. რო განათლება გაანთავისუფლეს შაშკინიდან, ვიდრე თავდაცვას შეძინეს შაშკინი. იმიტომ რომ განათლების მინისტრი, როგორც განათლების მინისტრმა ბევრი ხმაურიანი პროცესი გამოიწვია.
Rachecheba, Ganat Flebis, Minister Sahal candidate, Uras, Hatia de Ganodis, Romalit, some Tanam de Boba, Dimitri Shashkin, China, Sleps, Politologs, Kansak, Travel Age of Sadak, Itrepsu, Chessis, Pacte Roma, Hatia de Ganoide, Machine in Schneba, Ganat Flebis, Minister, and Sagamuts, the Centre of Iskam, Ronelli, Machine Rodeset, Etienne, Yeron, Ligamutsevi, Jerry Selmim Dinarovs, all the Natle Vichudak, Itwaki, Politologs, the Politicos of Suchin, the Bat, Kobasun Velian, Shem Solis, Dali Homericis, Mimart, Romalit, Denulta, Minister Sposek, Obesubalia, China, Sleps, Rogos Politologs, Hadaben. That's the only Arista, Achlais Nidalo de Bendra, Reformers, Raskana Horselev, Zogat Homeric, Denulta, Denulta Ministries Posts. Tornaglova Tamta is Tamta Sanik, the expert Shepasabit. Minister Cabinet, Shemat Gunlubasakar, who was President, my Parliament, Tassant Kisabats Arugina, Shagasakmita Ministra, Bacho Halaya, Taldasuis Ministra, Dimitri Shashkini, Kanatlebis Ministries Postki, Gamustabis, Eromul Centris, Opilhems, Ronali Hatia, Tekanoize Daikovs, Tolbilta, the Gansaklebis Minister, Obasubelianski, Dali Homeric, Chana Slips. President is press speaker is Ganska de Bichemusha. Ახალი სამთავრობო გეგმა, რომელიც მინისტრთა კაბინეტთან ერთად პარლამენტს დასამტკიცებლად უკვე წარედგინა. მეტისარგებელი ხალხს ასეთია სამთავრობო პროგრამის ძირითადი მიმართულება. Premier-ministris shekhsakheb tkuentvis tsnobilia da am tavndobaze prezidentva tsaradgina Ivan Merabishvilis kandidatura bunebrivia tsulebebi sheego shinagas sakmeta saministros da am tavndobaze tsadgenilia tadatsis qopili ministri Bachana Akhalaia tadatsis ministris postze tsadgenilia Dimitri Shashkinis kandidatura ganatlebisa da metsnierebis ministris tavndobaze Khatia Dekanoidis kandidatura tsulebebi aseval tolita da gansakhlebis ministris tavndobaze am postze parlamentis tamkisebis shemdeg kidev erti kalbatoni ikneba sakartvelos mtavrobashi Dali Homeric. Unebrivia Shemagalo Bastanetat, Parliament, Aredina, Sakatolos, and Taurobi, Sakali Programma, Romelitz, Swa, Chinsazugado, Bistris Michel, and Tenor Tanetat, Armoches, Sam Ziritat, Prioritets. Romelitz Gansas was Sakatos and Taurobi Sakmianobas, Parliament Chidam Kitsebis, Shemtek. Esgahlo Dasakmebas, Oprismur Neoba, the Janda Cispero. Tatris was Siahlebit, Uls, that Silist Amebasus Odebs Gigi Gula, Borjomis, the Pakurianis Metropolitis, Meope Serapim, Ganska de Basrom Tbilisis, Merisakatos, Patriarch and Sheikh Rodrisas, Ilya Mures Mamaglaisa Obriba. Meope Serapim says commentaries to the Genesis Mermons at the Bulgada Semakviris reporta Shigavida, Sadat Saubari, Oimaze, from Gigi Gula, Soso Topuriz, Standard System at Uratum of Sapatriarchos, Sadat Mola Parakabes Martos, the Ecclesi Sak Meshereva. Chuan Meope Serapim is Davuka of Shiditum, Sasulero Pirma Metzler's commentaries the Warutra. Sapatriarchoshi, who Tivlist Mindasino. Ხდომა გამართება საპატრიარქოს ინფორმაციით ხდომაზე 1 ივლისს სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ სიუჟეტზე იმშელებენ. იცი ნახე. კი ნახა აქვს. არა, ტელევიზია არა, გიორგის ბლოკ ტელევიზია ვიცი. ხო, გიორგიმ დააპატა. სულ გულავად ესენი არიან. ესენი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას, დივანს, ხან იმას, ასეთი ნაკლები არიან. თრომ აი ეს ოსოსო თოპურის რომას ესენი ადამიანური მასე დონეზე იუბნებიან. ყველაზე მთავარი გიგულავა ის მოდის, იმას აქ მთელი გავლენა. Is Pira the Patriarch Zemitis? Dog, Mamaglasa, Rogora, a machine, Mamaki Arak, we wrote about it. Other Lacerakevich, but I'm again. Kamak Sender, T. Martha de Bluri Hatia, Murad Moskus Hatia. Zanishan Dogudas, I interested Hatia, Doctor. Akitari Jojo Hetis, Akitari Samot, or even Mimar Tulebit, Piro Rixi, Sasulero, Irebiarin. Zan da san ani da samtu xaroro sasulero pire aset cili zame bazda tuemis ukle baz hazlesh taosmet verpsur. Sastubrot Tbilisi meriochi Amerikali kongresmenebisa da opozitsiis tsarmomadgenlebis shekhvedra gaimarta shekhvedras Mananak Obakhidze, David Gamqrilidze, Irakli Chikovani, Georgi Targamadze da Tedo Jafaridze daesmnen. Tbilisi meriochi Amerikis Shertebuli Shtatebis elchi Sakartveloshi John Bassetsi imqopeboda. Amerikali kongresmenebi Sakartvelos gushin etsvnen da mati viziti khvaldasuldeba. Delegatsia 6 katsiania da mas kongresmeni Bill Schusteri khamzvanelobs. Vizitis parglebshi Amerikali kongresmenebi prezidents da tavdatsvis ministris pirvel moadgiles Nodar Kharchilaze shekhvdebian. Isini Amerikali da Kartveli jariskatsebis ertobuli tsqnasas da Opposition წარმომადგენლების განცხადებით საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით კონგრესმენებს მათ ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდეს. ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ თუ რა სიტუაცია არჩევნების წინ ამდენად მნიშვნელოვანია ეს არჩევნები საქართველოსთვის რომ შედგეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად ჩვენ მივიღოთ მრავალპარტიული სისტემა საქართველოს პარლამენტში და იყოს დაბალანსებული პოლიტიკა ქვეყანაში. ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ ამერიკის საელჩოსთან და ამერიკულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან ერთად მეტი ყურადღება მიაქციონ იმ პრობლემებს, რომელიც ქართულ საარჩევნო სისტემას გააჩნია და ამასთან ერთად ვისაუბრეთ იმაზე, რომ ამ irrationalism შემოტევაში, რომელიც აშკარად სახეზე არის,
დაპირებების მთელ კასკადში, რომელიც რეალობას ძალიან მოწყვეტილია ყველა მხრიდან, რამენერად დაეხმარონ ქართულ საზოგადოებას, რომ არ დაიკარგოს საღი მარცვალი, რაციონალური მარცვალი. ჩვენ დავაფიქსებთ არი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების ნორმალურად დემოკრატიულ პირობებში ჩატარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ საერთაშორისო მხარდაჭერა და მათი მკაფიო პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ქართულ ჯგუფის აქციების აუქციონზე გაყიდვასთან დაკავშირებით სამართლებრივ შეფასებას აკეთებს ადვოკატი არჩილ კბილაშვილი. ადვოკატის განცხადებით უკანონობაა, როდესაც სახელმწიფო ყიდის არა ბიძინა ივანიშვილის, არამედ სხვა ადამიანების ქონებას. კბილაშვილის განმარტებით ქონების შეფასება არაკომპეტენტურად მოხდა. ადვოკატი საქმეში სამართლებრივ მხარეს გამორიცხავს და ამბობს, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე გამოცხადებული აუქციონი 7 დღეში დასრულდება. ქართულ ჯგუფის აქციების 100%-ზე ვაჭრობა 10 ივლისს საღამოს 6 საათზე, ხოლო პროგრეს ბანკში აქციების 21.7%-ზე 7 საათზე წდება. ამ დროისთვის ელექტრონულ აუქციონში ჯერჯერობით არც ერთი ლოტის შეძენის მსურველი არ ფიქსირდება. ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის არანაირი წილი. ანუ იყიდება სხვა პირის ქონება. ეს არის ყველაზე დიდი უკანონობა. ქონების შეფასება განახორციელა ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ, რომელიც ზოგადად არის საექსპერტო დაწესებულება, მაგრამ არაკომპეტენტურია საბანკო საქმიანობის შეფასების თვალსაზრისით. შეფასება მოხდა ზეპირად. ამიტომაც დაუჯერებელია 3 დღის განმავლობაში მომხდარიყო ასეთი აქტივის შეფასება. ქართულმა ოცნებამ გორში აქციის ჩატარებისთვის მზადება დაიწყო. დღეს კოალიციის გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშვილმა აქციის ჩასატარებლად ფართის გამოყოფისთვის განცხადება მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიმართა. კოალიცია 15 ივლისისთვის მხარდამჭერების შეკრებას მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე გეთმავს. მემართეთ ბატონ დავით ხმიედაშვილს მოთხოვნით, რომ დაგვითონ ტერიტორია, გამოგვიყვნენ, ეს არის ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარე ტერიტორია სტალინის 16-ში და დაველოდებით პასუხს. წესით კანონით არის გათვალისწინებული 5 დღით ადრე უნდა მემართოთ, მაგრამ ჩვენ დღეს მოგეხსენება 3 რიცხვია და დაახლოებით 12 დღე არის წინ და მე გონია, რომ ალბათ გამოგვიყვნენ ადგილს და შეფერხებები არ გექნება. სამტრედიაში სოფელ მესამე მიწა ბოგირში მოსახლეობამ აქცია გამართა და სოფლის მხარდაჭერის პროგრამა გააპროტესტა. მათი თქმით, პროექტის ფარგლებში გაზი 55 ოჯახისთვის უნდა შეეყვანათ, თუმცა 16 ოჯახს ბუნებრივი აირი ამ დრომდე არ მიეწოდება. ადგილობრივების განცხადებით მიზეზი სახლებში გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყენებაა. სოფელ მესამე მიწა ბოგირაში მოსახლეობამ აქცია გამართა და სოფლის გაზიფიცირების პროგრამა გააპროტესტა. მათი თქმით, ტერიტორიული მართვის ორგანოს თანამშრომელმა განუმარტა, რომ გაზი გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყენების გამო არ შეუყვანეს. მიძახის თვითონ თავრობის წარმომადგენელი, შენ არავით არ შეპროვოკატოროო, არავით არ შემთხვევაშიო, გაზ შენზე არ მოვაცემიებ სატელიტურ ანტენებს დაიდგება. ასე თუ უბედურობა გახდებოდა, ამის შალაპარაკო გახდებოდა, არ აი თავრობა იმის რა თავრობა, მარა მიიკითხავს მე ანტენას დავდგა, თუ ჩემ ოჯახს ასაც გავაკეთე. შეკრებაზე გამგეობის რიგითი თანამშრომელი ლალი ხუჭუაც მივიდა და მოსახლეობას აქციის გამართვისთვის უსაყვედურა. ამ ყველაფერს მათ შორის შელაპარაკებაც მოყვა. ხუჭუამ აქციის გადაღებაში ხელი იმფო 900 ჟურნალისტებს შეუშალა. მოსახლეობა აღნიშნავს, რომ გლობალ ტივის სატელიტური ანტენების მონტაჟს გამგეობიდან ჯერ კიდევ წინა თვეებში უკრძალავდნენ. დაზა ხუჭუა იყო თუ ვებყიას თუ რა, ჩვენი ისა სოფლის დეპუტატი ყველანი იქ იყვნენ. ისიც დაყვებოდა. ნუ არ დაიდგათო. ერთ-ერთ ოჯახში მივიდნენ და არ დაიდათ, არ დამყობა სამსახურიდან მომწნიან. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მივიდა და რწმუნებულთან გიული ხუჭუასთან გასაუბრებას სცადა. თუმცა დაცვის პოლიციამ ჩვენ შენობაში არ შეხვდა. თავად ხუჭუამ ჩვენთან საუბრისთვის დრო ვერ გამონახა, რადგან მისი თქმით პარტიული საქმიანობა ჰქონდა შესასრულებელი. აფრიკის დასახლებაში ქართული ოცნების კარდაკარის პროგრამის წარმომადგენელს გოჩა კაპანაძეს სამუშაოს დასრულების შემდეგ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და კარდაკარის სიები წაართვეს. დაზარალებულმა ინციდენტის მეორე დღეს სისხლის სამართლის საქმის აღზრვის მოთხოვნით სამართალდამცავებს მიმართა. დაზარალებულის განცხადებით მას დაახლოებით 10 ადამიანი გაუსწორდა, მათგან ორი პიროვნების ამოცნობა შეძლო. კარდაკარის წარმომადგენელი ამბობს, რომ ერთ-ერთი ლევან ცერცვაძე ინციდენტამდე ქართული ოცნების მხარდამჭერად გაიცნო და კარდაკარის სიაში ოჯახის წევრების მონაცემებით ჩააწერინა. ახარ ცხოვრობს ეს ლევანი? ლევანი კი. სად არის? ოჯარში.
ჯარშია, დიდი ხანია ჯარშია. კი, საკონტრაქტოზეა. აგუშინაც ჯარში იყო, აგუშინ წინა, ძალიან. კი, ხანდახან ისობა ხო, მე ნუტრამდები. ბალს რა ისობავს? მე მგონი გუშინ იყო გვია, სულ ღამით და დილით ისე წავიდა. შეიძლება დღეს ღამე კიდე მომიდეს. როდესაც ავდანოს კრან, უშუალოდ კონკრეტულად პაპა წარმართოს, იძალადეს და კარკულ დროის მერე მე მეუბნები რიჩარდს საცხოვრებელ მე საცხოვრებელ დავერგოთ ხო რომ დაებრუნებინათ ესე რომ დაიწყეს და აღფრთოვება მაგრამ არ ცივი ვარ დგამის რომელ ამ ადგილას მოხდა ეს ფაქტი გოჩას დაესხა 12 ადამიანი წაართვეს გარდაკარის პაპკა სადაც ელაგა საბუთები ბეიჯი წამოგლიჯეს ყელზე ეთყობა ძალადობის ფაქტები მან მიმართა სამართალ დამცავ ორგანოებს და ველოდებით ახლა რეაგირება ქართული ოცნების კარდაკარის პროგრამაში მონაწილეობის გამო გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ არაშენდას კულტურის სახლის თანამშრომელს მარო გოგილაშვილს სამსახურიდან გამოუშვეს. გოგილაშვილი აცხადებს, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ მას კარდაკარის პროგრამაში მონაწილეობა უკრძალა. რაიონის გამგებლის განმარტებით გოგილაშვილის გათავისუფლების მიზეზი ხელშეკრულების ვადის ამოწურვა გახდა. ვინმე თუ შემოსულა ამ სოფელში, ეხმუშაოს და იმას კონდეს სამუშაო და იმას კონდეს ყვილად, სულ ყვილად ვარ დარჩენილი. რაც მე ქართული ოცნების მხარდამჭერი გავხდი, გამაფრთხილეს სამი დღის უკან, რომ შემეკმნებოდა პრობლემები, თუ არ გავჩერდებოდი. მე რა თქმა უნდა ისევ ჩემ აზრზე დავრჩი და არ მოусმინე ამ ადამიანს და დღეს მომივიდა განცხადება განთავისუფლების სამსახურიდან განთავისუფლების განცხადება. მე ახლა ვთვლი ამას, რომ ეს არის პოლიტიკური ანგარიშტორება, სხვა არაფერი. არავით არის პოლიტიკური სარჩული, ეს ადამიანი იყო ხელშეკრულების საფუძველზე აყვანილი კულტურის ცენტრში. შესაბამისად გაუვიდა ხელშეკრულების ვადა და ხელმძღვანელმა კულტურის ცენტრის ხელმძღვანელმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღარ იყოს საჭირო ამ შემთხვევაში ფინანსების ნაკლებობა იყო, თქვა, არ იყოს მიმართულება პრიორიტეტული და აღარ გაიგზავნა ხელშეკრულება. არავით არის პოლიტიკური სარჩულის აქ საუბარი ნამდვილად არ შეიძლება. სესტაფონში ინფოცხრის ჟურნალისტებზე ზეწოლა გრძელდება რამდენიმე დღეა რაიონში მედია ჯგუფის სახელით გაურკვეველი დაჯგუფება გამოჩნდა. ისინი თავს იმერვიზიის ჟურნალისტებს უწოდებენ. ინფოცხრის ჟურნალისტ ეკატერინე დუგლაძეს ისინი კიდევ ერთხელ ჩაუსაფრდნენ და მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეგრეთ წოდებული იმერვიზიის ჟურნალისტმა ინგა ჯაჯანიძემ ინფოცხრასთან სატელეფონო საუბარში დაადასტურა, რომ მედია ჯგუფი ამ მედია საშუალების შემადგენელი ნაწილია, ჟურნალისტიკი, რომელიც დუგლაძის დევნას ახორციელებს მისი თანამშრომელი. ეკატერინე დუგლაძის დევნისა და ჟურნალისტური საქმიანობაში ხელის შეშლის გამო ინფოცხრა იმერვიზიის თანამშრომლების წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს. კითხვას, რომელიც სვავს, ის არის ჩემი თანამშრომელი. და ხო. ხო, რომლის ძირითადი საქმიანობა რეკლამის მოძიება. მოგეხსენებათ ახლა, რომ ზოგადად საქართველოში უნდა გადავიდეთ ციფრულ მაუწყებლობაზე, შესაბამისად ვემზადებით იმისთვის, რომ ავითვისოთ სამაუწყებლო ზონები. თუმცა ამ ადამიანებს არ ეკრძალება ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაც, მაგრამ ახლა რო გითხრა, რომ მე ვერევი ამათ საქმიანობაში, ვინ რა თემაზე დაიწყებს მუშაობას, ეს არ არის. ისინი თვითონ წყვეტენ, რაზე იმუშავებენ და რა არ იმუშავებენ, თუმცა როდესაც ეს მასალა ჩემთან მოვა, მე უკვე გადავწყვეტავ, ეს ღირებულია, გამოვიყენებ, არ გამოვიყენებ და ზოგადად მოვახდენ ამის კომერციალიზაციას თუ რაც. ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურში საჯარო სკოლის დირექტორის სამსახურიდან გაათავისუფლეს ნათელა თოხაძე მომხდარს პოლიტიკურ დევნადაფასებს სამსახურში აღდგენის მოთხოვნით მან რაიონულ სასამართლოს უკვე მიმართა. ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურის საჯარო სკოლის ყოფილი დირექტორი ნათელა თოხაძე სამსახურში აღდგენას ითხოვს. რაიონულ სასამართლოში მისი სარჩელის განხელვაზე სკოლის სამეურვეო საბჭოს წევრებმა განაცხადეს, რომ ოქმზე, რომლის საფუძველზეც თოხაძე გაათავისუფლეს, ხელი არ მოუწერიათ. მოითხოვდნენ ასე, რომ უნდა დაგვეწერა და უნდა გაგვეგზავნა სამინისტროში ჩვენი პასუხი. ვინ მოითხოვდა? ნუ ახლა ეს კონკრეტულად მე ეს რესურს ცენტრი მოითხოვდა, თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ უშუალოდ გენერალური ინსპექციის დასკვნის საფუძველზე უნდა მიიღოთ ეს. რა თქმა უნდა, გენერალური საბჭოს დასკვნის იმით უნდა მიგვეყო ეს გადაწყვეტილება. არ მომეწერია ხელი, ჩემი ხელწერა იმაზე არ იყო, რაც ნახე.
თავად ნათელა თოხაძე გათავისუფლებას პოლიტიკურ დევნად აფასებს. ყოფილი დირექტორი იხსენებს, რომ სკოლაში გენერალური ინსპექციის შესვლამდე რამდენიმე დღით ადრე მას რესურს ცენტრის ხელმძღვანელი დაუკავშირდა და მოსთხოვა აეხსნა, თუ რატომ არ იმყოფებოდა გამგებელთან შეხვედრაზე. რესურს ცენტრში ამ საკითხზე საუბარი არ ისურვეს. სასამართლოში საქმის წარმოებისას დადასტურდა, რომ საბეთვალყურეო საბჭოს ოქმი, რომელიც მიჩნეულია ნათელა თოხაძის განთავისუფლების საფუძვლად, არ მიუღიას საბეთვალყურეო საბჭოს. იმედი მაქვს, რომ სასამართლო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ანუ ამ შემთხვევაში სწორ გულისხმობს სამართლიან გადაწყვეტილებას. Да, თუ არა და შემდგომ ჩემ адвокатთან ერთად მოვითათვირებ და მინდა გითხრათ ამ თავითვე რომ არ ვაპირებ არაფრის დათმობას. ნათელა თოხაძე სამსახურიდან 4 აპრილს გათავისუფლეს. მის საქმეზე ოზურგეთის რაიონულ სასამართლოში მომდევნო სხდომა 12 ივლისს გამართება. ეროვნულ დემოკრატიული პარტია ხელისუფლების ინიციატივას დასაქმების სახელმწიფო მინისტრის პოსტის შექმნას ეხმაურება. გურამ ჩახვაძის განცხადებით აღნიშნული ინიციატივა რომ არ იყოს მხოლოდ დეკლარაცია და წინასაარჩევნო პიარის ნაწილი აუცილებელია მოხდეს საჭირო შეიქმნას შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა და გაიწეროს საბიუჯეტო პროგრამა. თავრობამ უმოკლეს დროში უნდა მოამზადოს და პარლამენტ წარუდგინოს კანონპროექტი დასაქმების შესახებ, რომლის თანახმად ჩამოყალიბდება დასაქმების სახელმწიფო სააგენტო, რომელიც უზრუნველყოფს უმუშევრობის დაზღვევას, უმუშევარი სტატუსის განსაზღვრას და უმუშევარი მოქალაქეებისთვის ახალი სამუშაო ადგილების მოძიებას. ასევე განცხადებული დასაქმების სახელმწიფო პოლიტიკის ფინანსური უზრუნველყოფის მიზნით, თავრობამ სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში უნდა ასახოს დასაქმების სახელმწიფო პროგრამა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მერიის მაღალჩინოსნების დასჯას ითხოვს. ცენტრის წარმომადგენელმა იპოდრომის ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონის გაჩეხვასთან დაკავშირებით მასალები პროკურატურაში უკვე შეიტანა. ორგანიზაციის თავმჯდომარის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით ხელისუფლებამ ინვესტ კაპიტალთან დადებული ხელშეკრულება დაარღვია და მაგისტრალის გაყვანა თვითნებურად გადაწყვიტა. თბილისის მერის ხელმძღვანელმა პირებმა, ტექნიკური მოწყობისა ზედამხედველობის სამსახურის მესვეურებმა გააჩანა ეს იპოდრომის ტერიტორია, მოიჭრეს ასეულობით ძირხე და ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის დანაშაული ხებუჩნარის უკანონო გაჩეხვა, ეს 303 მუხლია, აგრეთვე იკვეთება სამსახურეობრივი უგრილობა მერიის მაღალჩინოსნების მხრიდან, ეს არის 342 მუხლი და ყველა ამ ფაქტებზე ვითხოვთ რეაგირებას პროკურატურისგან და დასჯას მერიის მაღალჩინოსნების. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელი უტყისუბანი მოსახლეობის განიცლება მიზეზი სოფელში ელემენტარული საცხოვრებელი პირობების არარსებობა. სოფელს 15 წელია არ აქვს ელექტროენერგია, არ არის სკოლა და საავადმყოფო. უტყისუბნის მცხოვრებლებმა დახმარების თხოვნით მუნიციპალიტეტის გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ უტყისუბანს 14 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. 1998 წელს აქ ელექტროგაყვანილობა სტიქიის შედეგად დაზიანდა. შემდეგ კი დენის 6 კილომეტრიანი სადენიც მოიპარეს. სოფელში ეს პრობლემა დღემდე მოუგვარებელია. უტყისუბანი თანდათან იცლება. 6 კილომეტრზე აჭრილია ხაზი და გვეუბნებიან არ გვაქვს მაგის საშუალებები, არ აგვაქვს. ხო და ამიტომ ვართ ასე ჩამორჩენილი პლანეტაზე ჩამორჩენილი. უტყისუბანში მცხოვრე ბავშვებს არც განათლების მიღების საშუალება აქვთ. სოფელში დაწყებითი სკოლა 5 წლის წინ გაუქმდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ გამგეობა ბავშვებს ზარზმის სკოლაში სიარულს თავაზობს, თუმცა სოფელი ამ შეთავაზებაზე უარს ამბობს, რადგან ზარზმა უტყისუბნიდან 6 კილომეტრითაა დაშორებული და ბავშვებს გზად ტყის გავლა უწევთ. ვართ გურათლებელი, რომ სკოლა იყოს ხოვისალი და ვიქნებით გამოსული ბავშვები. არა გვაქვს საშუალება რომ წავიდეთ სხვაგან და სკოლაში ვისწავლეთ. სოფელში არ არის საავადმყოფო, ექიმი და აფთიაქი. ადიგენში წასვლას კი სოფლის მოსახლეობა ტრანსპორტის არარსებობის გამო ვერ ახერხებს. უტყისუბნის მცხოვრებლები თავს მესაქონლეობით ირჩენენ. ამბობენ რომ გამგეობას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელს ამ საკითხზე კომენტარი სთხოვა, თუმცა გამგებელმა ჩვენთან საუბარი არ ისურვა. თვითონ პრეზიდენტმა ადიგენის სამანტყოფოში როცა რო გაისქნა ლენტი გაჭრა და ჩამოვიდა, თვითონ მე თვითონაც გადავეცი, მაგრამ რა ვიცი, ეს ხელში მივეცი, მაგრამ ეს დახია გადაყარა, საერთოდ ყურადღება არ მიაქცია, რა ქნა, რა ვიცი. გადმოფრინდა ახა პრეზიდენტმა, კაცო, რაიონის ხელმძღვანელობამ არ მიგვიშვა, კაცო, რატომ არ გვიშვებ, კაცო? შენ არ აკეთებ, პრეზიდენტთან არ მიშვებ. და ასე უშუქოდ რომ დემდინამიყნით, კაცო, ასე ჩვენ ამ დღეში, კაცო, ჯუნგლებისავით.
სოფელ უტყისუბნის მოსახლეობა გარესამყაროს მოწყვეტილია. ისინი ელემენტარული პირობების შექმნას, ელექტროენერგიის პრობლემის მოგვარებას, სკოლას და გზის გაყვანას ითხოვენ. დღეს თბილისის მერმა ახალი ქართულ-ამერიკული კლინიკა გახსნა, რომელიც უკვე თითქმის ერთი წელია ფუნქციონირებს. მედიკალ ჰაუსი პირველადი ჯანდაცვის ობიექტია, რომელიც ამერიკაში მოღვაწე ქართველმა ექიმმა თემურ ხურჭუმელიძემ დააფუძნა. კლინიკა აკადემ ქალაქის ტერიტორიაზე მდებარეობს და მას ყოველდღიურად 200-დან 250 პაციენტამდე მიღება შეუძლია. გიგი უგულავამ ქართულ-ამერიკული კლინიკა დღეს სადაზღვეო კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე ისაუბრა. მოგვიანებით მედიკალ ჰაუს ამერიკელი კონგრესმენებიც ესტუმრნენ. შეშებული ნებისმიერ რენგენ, ნებისმიერ კომპიუტერ კვლევის შედეგი გავაგზავნეს და ამერიკიდან მოგვიდა პასუხი. ეს ნახოთ ეს გამარჯვებაც. თავარი იქნება ახლა გაუძლოთ ამ დიდ რაკაც, იმიტომ რომ ამოცანა იქნება არა პოლიციის მიცემ ადამიანისთვის, არამედ ამ პოლიციის გურნალობა საჭიროების შემთხვევაში. ანუ ეს ამოცანა ახლა თავარი, რაც განსაზღვრავს ხელმისაწვდომობას და თვითონ ამ ასე ვთქვათ, პოლიციის სარგებლიანობას. თუ ვერ ისარგებლო ადამიანი, მაშინ ის ფარადინა ქაღალდია, მოგეხსენებათ. ეს არის წლების განმავლობაში შემოშაებული ძალიან სწორი პრაქტიკა, რომელიც ასევე ხარჯეფექტურიც არის. ანუ აი თქვენ დიაგნოზ დასადგენად დავუშვათ ჩვენ თუ გჭირდება სიტყვაზე 7 8 9 ცვირატყირებული კვლევის ჩატარება, პროტოკოლის მიხედვით, რომელიც აი პირდაპირ არის დაწერილი, შეიძლება 2-3 ძირითად კვლევაში თქვენ მიხედეთ დიაგნოზად. შესაბამისად დაგეშვოთ სწორი დიაგნოზი და 10 წამლის მაგივრა დაგეშვოთ ორი ეფექტური სამკურნალო საშუალება, რომელიც მოგვაჭირს. ძალიან პოზიტიური მოვლენაა თბილისის მოქალაქეებისათვის ის, რომ მათ საქართველოში თბილისში გაიხსნა კიდევ ერთი თანამედროვე დასავლური ტიპის სამედიცინო დაწესებულება. ეს ასევე გახდა კიდევ ერთი დამატებითი ამერიკული ინვესტიცია, რომელიც განხორციელდა საქართველოს ქართველი ამერიკის მოქალაქის მიერ, რომელიც დაბრუნდა ქვეყანაში და იღებს მონაწილეობას ქვეყნის განვითარებაში. რამდენიმე წუთში წელს უკვე 19 ფესტივალი არდგენი გაიმართება, ფესტივალი ყვარელში გაიმართება და რომელსაც ჩემი კოლეგა ესწრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თიკა, დაიწყო თუ არა უკვე ფესტივალი? ეს ყვარელია და ასე რომ არდგენ დაუბრათ ტაში და ქართულ ეროვნულ მოდესალმებით არდგენ 2012 ესა დაიწყო დღეს მოგვიანებით უამინდობის გამო გადაიდო 12 საათის ნასვლად დაახლოებით 4-ის ნახევარზე დაიწყო. დღევანდელი კონცერტი ძალიან მრავალფეროვანი იქნება, როგორც ორგანიზატორები გვიგებიან. აქ მონაწილეობას ძირითადად იღებენ ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლები, თუმცა თბილისიდანაც არის ჩამოსული სამი ჯგუფი, მათ შორის არის ანსამბლი სნო, რომელიც ფესტივალის მასპინძლად ითვლება. ანსამბლი სნო მონაწილეობას მიიღებს არდგენის ყველა კონცერტში, რომელიც ფესტივალის განმავლობაში წელს გაიმართება. აგრეთვე დღევანდელი ღონისძიება მრავალფეროვნებით იმითაც გამოირჩევა, რომ იქნება აქ წარმოდგენილი საბრძოლო ხელოვნების თეატრის წარმოდგენაც. აქ არის აგრეთვე გამოფენილი ხელნაკეთი ნივთები, რომლებიც ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობის მიერ არის დამზადებული. ჩვენ არა ვართ სამუზეუმო კულტურა, ეს ყველაფერი ჩვენს ყოფაში ცოცხალი სახით არსებობს. და ყველაზე მთავარი მოტივაცია ჩვენი მხრიდან, ორგანიზატორების მხრიდან იყო ის, რომ ხალხურ შემოქმედებას პოპულარიზაცია გაწეოდა ახალგაზრდა თაობაში. ყოველ წელიწადს ვღებულობთ მონაწილეობას ამ ფესტივალზე და უზომოდ კმაყოფილები ვართ იმდენად, რომ ყოველთვის გვემატება რაღაც თითო საფეხურით ზეით ვიცევთ გამოსილებას უფრო მეც ვიძენთ. კახეთის შემდეგ არდგენი უკვე გადაინაცვლებს დასავლეთ საქართველოში. 6 ივლისიდან კონცერტები გაიმართება გურიაში, სამეგრელოსა და იმერეთში. 12 ივლისს კი არდგენის რეგიონალური ტურნე დასრულდება ფოთში. შემდეგ კი ტრადიციულად ფესტივალი უკვე თბილისში გადაინაცვლებს, სადაც 21-დან 29 ივლისის ჩათვლით კონცერტები გაიმართება ეთნოგრაფიულ მუზეუმში, სადაც მონაწილეობას როგორც ქართველი, ასევე უცხოელი შემსრულებლები მიიღებენ. მადლობა თიკა, ეს თიკა წერეთელი იყო. განაგრძობთ გამოშვებას. ბაშარ ასადის რეჟიმს თურქეთში სირიელი სამხედროების მორიგი ჯგუფი გაიქცა. ამჯერად თურქეთის საზღვარი 85 სირიელმა ჯარისკაცმა გადაკვეთა. მათ შორის 7 ოფიცერი და 1 გენერალია სამხედროების გარდა. ერთი დღის განმავლობაში თურქეთში სირიის 200-ზე მეტი მოქალაქე გადავიდა. კასულ კვირას მეზობელ ქვეყანას ოჯახებთან ერთად 33-მა სამხედრო მაღალჩინოსანმა შეაფარა თავი. თურქეთში ამჟამად სულ 35,000-მდე სირიელი ლტოლვილი იმყოფება.
Kairoshi, Sirius, opposition, Armamadgan Labisada, Arabuli, Ligis, Ordriani, Shehwedravim Dinarios, Mharebi, Crisis, Gadachris, Zebzem, Jeloben. Speaker Tap, Anil Marom, Shemadgan Lubashis, Turkis, Kuwaitis, Hatarisa, Dairak, Isagarosak, Metaminister Bishadian, Opposition Party, Gaerti, and Ebiskel Mozodis. Telegatabis, Kmit Kweklis, Momavali, Tabat, Serial, Mahalma, Dagadas Kutos. Sartashos, Sazoga, Dobakim, Shudobiani, political processes, Kardachelas Ganaxos. Siria Shisamokal, Kodapis, Vivasu, with some theatres and the other men Shetira. Kurilis კუნძულებზე რუსეთის პრემიერ მინისტრის ვიზიტს იაპონიაში უარყოფითი რეაქცია მოჰყვა. Არქიპელაგზე დიმიტრი მედვედევის ჩასვლას ოფიციალური ტოკიო აპროტესტებს. Მედვედევი კუნძულებს უკვე მეორე სტუმრობს. იაპონია კი კურილიას თავის ტერიტორიად მიიჩნევს. კუნძულების ოკუპაცია საბჭოთა კავშირის დროს მეორე მსოფლიო ომის დროს მოხდა. Როდესაც საუბრობთ იაპონია რუსეთის ურთიერთობებზე და ამ დროს კი ჩრდილოეთის ტერიტორიაზე, რუსეთის მაღალ ჩინოსნის ვიზიტი იმართება, ეს ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით ჩვენს პოლიტიკასთან წინააღმდეგობაში გვიდის. America შეერთებულ შტატებში სამხედრო სახანძრო თვითმფრინავი ჰერკულესი ჩამოვარდა C-130 სამხრეთ დაკოტაში ხანძრის ჩასაქრობად მიფრინავდა. Კატასტროფის დროს ბორტზე ეკიპაჟის 6 წევრი იმყოფებოდა თვითმფრინავის ჩამოვარდნის შედეგად დაიღუპა პილოტი. ეკიპაჟის 3 წევრი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. ხანძრის ჩასაქრობად ჰერკულეს 11 ტონა წყალი გადაჰქონდა. ევროკავშირის სანქციების საპასუხოდ ირანი სპარსეთის ყურეში ორმუზის სრუტის ჩაკეტვას გეგმავს. ამ ნაბიჯით თეირანი დასავლეთის ემბარგოს პასუხობს. სრუტის ჩაკეტვასთან დაკავშირებით ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში იმსჯელებენ. ირანის მუქარის მიუხედავად ევროპული ნავთობ კომპანიები უახლოეს პერიოდში შავ ოქროზე ფასის მკვეთრ მატებას არელოდებიან. წლის დასაწყისში ლიტრი ნავთობი 1 ევრო და 78 ცენტი ხდება. დღეს კი 10 ცენტი იაფია. რთული საქმეა, რამდენად იმოქმედებს სანქციები ბაზარზე. ნავთობზე ფასის მატებას მომხმარებელი 3-5 თვეში იგრძნობს. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით ზუსტად 6 საათზე დაბრუნდებით დროებით.